მოგესალმებით დღევანდელ ვიდეოში სტალინის სიკვდილთან დაკავშირებულ ყველაზე საინტერესო ფაქტებს გაგაცნობ. სანამ დავიწყებთ, გამოიწერეთ ჩვენი არხი და არ გამოტოვოთ ჩვენი არც ერთი ახალი ვიდეო. გაუარესებული ჯანმრთელობა. სიცოცხლის ბოლო წლებში სტალინის ჯანმრთელობა თანდათან უარესდებოდა, რაც მის გახშირებულ პარანოიდალურ ქცევებში და ყველაფერში შეთქმულების დანახვაში გამოიხატებოდა. სტალინის ერთ-ერთი პირადი ექიმი ვლადიმერ ვინოგრადოვი მხოლოდ იმის გამო დააპატიმრეს, რომ მან ბელად ცოტა ხნით დასვენება და თავის ნაკლებად დატვირთვა ურჩია. ვინოგრადოვის გარდა კიდევ 9 ექიმი დააპატიმრეს და აწამეს, რადგან სტალინის აზრით ისინი ცნობილ საბჭოთა ლიდერებს წამლავდნენ. ექიმებს დახვრეტა ემუქრებოდათ, მაგრამ ისინი სტალინის სიკვდილის შემდეგ გაათავისუფლეს. გონება დაკარგული სტალინი გამთენიისას გონება დაკარგულ მდგომარეობაში აღმოაჩინეს შარდის გუბეში. წლების შემდეგ მიცემულ ინტერვიუში კუნცევოს კომენდანტი ლოზგაჩევი იხსენებდა, რომ ვერავინ ბედავდა სტალინთან მიახლოებას და მისი მდგომარეობის შემოწმებას. როდესაც საბოლოოდ ექიმებმა მისი გასინჯვა მოახერხეს, სტალინის წნევა 210-ზე იყო. მარჯვენა ხელი და ფეხი პარალიზებული ჰქონდა, ხოლო კბილის პროთეზი კბილების ერთმანეთზე ძლიერად დაჭერის გამო თითქმის ბოლომდე ჩამსხვრეული. სიცოცხლის ბოლოს სტალინს მხოლოდ 3 საკუთარი კბილი ჰქონდა შერჩენილი. დროის გაყვანა. სტალინის პოვნიდან მის გარდაცვალებამდე 4 დღე გავიდა. ამ დროის განმავლობაში ის აგონიაში იმყოფებოდა საწოლში. მისი გარშემომყოფები კი დროის გაყვანას ცდილობდნენ. საქმე იმაშია, რომ ბოლო წლებში გახშირებული გადასახლებების, დახვრეტებისა და გავრცელებული შიმშილის გამო პარტია მაინც და მაინც არ ცდილობდა მისი სიცოცხლის გადარჩენას. დაცვის წევრებმა ექიმების გამოძახებამდე სახელმწიფო უშიშროებას გააგებინეს, რომლებმაც თავის მხრივ მხოლოდ 12 საათის შემდეგ გამოიძახეს ექიმები. ირონიულია, რომ СССР-ის საუკეთესო ექიმები იმ მომენტში ციხეში ისხდნენ. წურბელებიდან კვებავი ოყნა. უკეთესი იდეების არარსებობის გამო მოაკვდავს სტალინს წურბელებით მკურნალობდნენ წნევის დასაგდებად. ზურგზე ქაფურის სპირტს უსვამდნენ, ხოლო დღეში ორჯერ გლუკოზისა და მკვება ოყნებს უკეთებდნენ, რათა პაციენტი შიმშილით არ მომკვდარიყო. როდესაც მისი მდგომარეობა არ გაუმჯობესდა, ექიმებმა ცივ კომპრესებსა და ადრენალინის ინექციებს მიმართეს. არაეფექტური მკურნალობით განრისხებულმა ვასილი სტალინმა ექიმებს უყვირა, რომ ისინი მამამისს კლავდნენ. სვეტლანა ალილოევა იხსენებდა, რომ სიკვდილის წინ მამამისმა თვალი გაახილა და ოთახში მყოფებს განრისხებული მზერა მოავლო. ბალზამირება. სტალინის სურდა, რომ მისი ნეშტი ლენინის ნეშტის გვერდით ყოფილიყო განთავსებული. მისთა სამწუხაროდ პროფესორი ვორობიევი, რომელიც ლენინის ნეშტის ბალზამირებას ხელმძღვანელობდა, კარგი ხნის გარდაცვლილი იყო და ეს საქმე მის ასისტენტს პროფესორ ჟარსკის მიანდეს. პირველი მცდელობა არც ისე კარგად დასრულდა, რადგან ნარჩენებს რამდენიმე დღის შემდეგ ცვლილებები დაეტყო. სტალინის სასწრაფოდ გადაასვენეს ისევ მორგში და ხელმეორედ დაიწყეს ბალზამირება. აღდგენის პროცესს დაახლოებით 7 თვე დასჭირდა. გამოსახლება კრემლიდან სათავეში ხრუშჩოვის მოსვლის შემდეგ დესტალინიზაციის პროცესი დაიწყო. ხრუშჩოვი თვლიდა, რომ 20 მილიონი საბჭოთა მოქალაქის სიცოცხლის მოსპობის გამო სტალინი ლენინის მსგავს პატივს არ იმსახურებდა. 1961 წელს დიქტატორის ნარჩენები მავზოლეუმიდან გადმოასვენეს და გარეთ კრემლის კედელთან ახლოს დაასაფლავეს. პარანოიის მიზეზი. ბოლო წლებში კვლავ აქტუალური გახდა დისკუსია სტალინის სიკვდილისწინა პარანოიის შესახებ. ამის მიზეზი სტალინის პირადი ექიმის ალექსანდრ მიასნიკოვის არქივში აღმოჩენილი ჩანაწერებია. მიასნიკოვი თვლიდა, რომ დიქტატორს ფსიქიკური დაავადებები აწუხებდა. გაკვეთის შემდეგ ექიმებმა ცერებრალური ათეროსკლეროზი აღმოაჩინეს, რაც თავის მხრივ ტვინის სისხლძარღვების დაზიანების გამომწვევი იყო, რაც სხვა სიმპტომებთან ერთად პარანოიაზე, სისასტიკეზე და კარგისა და ცუდის გარჩევის უნარის დაკარგვაზე იყო პასუხისმგებელი.
მსხვერპლი დაკრძალვაზე. საბჭოთა კავშირის რკინის მუშტით აწლეულობით მართვის შემდეგ სტალინის გარდაცვალებამ სსრგ-ს მოსახლეობა შეშინებული დატოვა. არავინ იცოდა თუ რა სახის მომავალი ელოდა საბჭოთა კავშირს, ან იარსებობდა თუ არა საერთოდ ეს მომავალი. სტალინის ნეშტის სანახავად შეკრებილი ათეულობით ათასი ადამიანის გლოვა მალე ხელჩართულ ბრძოლასა და ჭყლეტვაში გადაიზარდა, რასაც დაახლოებით 500 ადამიანის სიკვდილი მოჰყვა. შეთქმულების თეორია. სტალინის გარდაცვალებასთან დღემდე ათეულობით მითი და თეორიაა დაკავშირებული. ერთი ასეთი თეორიის თანახმად, საბჭოთა ლიდერის სიკვდილი მოწამვლამ გამოიწვია. 2011 წელს გასაჯაროებულ დოკუმენტებში ნათქვამია, რომ გარდაცვალების საღამოს სტალინს სისხლიანი გულისრევა დაეწყო, რაც კუჭიდან სისხლდენასა და ძლიერ მოქმედ საწამლავზე შეიძლება მიუთითებდეს. ვარაუდობენ, რომ საწამლავი სტალინს პოლიტბიუროს 4 წევრთან ერთად გამართულ ბოლო ვახშამზე შეაპარეს, რომელსაც ხრუშჩოვი და ლავრენტი ბერიაც ესწრებოდნენ. ჯონ ვეინი ამერიკის ანტიკომუნისტური პოლიტიკით განრისხებულ სტალინს შურისძიება უცნაური ხერხით ჰქონდა გადაწყვეტილი. კერძოდ კი იმდროინდელი ჰოლივუდის ყველაზე ცნობილი ვარსკვლავის ჯონ ვეინის მკვლელობით. მისი მოკლა რამდენჯერმე სცადეს. 1951 წელს Warner Brothers-ის ოფისებში ორი საბჭოთა ჯაშუში დააკავეს, რომლებიც თავს ფედერალურ აგენტებად ასაღებდნენ და ვეინთან შეხვედრას მოითხოვდნენ. 1958 წელს ხრუშჩოვმა ვეინთან შეხვედრისას გაამხილა, რომ არასდროს ეთანხმებოდა სტალინის ამ გადაწყვეტილებას და მისი სიკვდილისთანავე გააუქმა მკვლელობის ბრძანება. 1979 წელს კიბოთი გარდაიცვალა. დღეისათვის სულ ეს იყო. თუ გიგსურთ მსგავსი ვიდეოების რეგულარულად ყურება, აუცილებლად გამოიწერეთ ჩვენი არხი და დაალაიქეთ ვიდეო. ხოლო კომენტარებში მომდევნო ვიდეოს თემა შემოგთავაზეთ. დროებით.